Ვაპირებთ საზღვარგარეთ სამუშაოდ წასვლას და გახდით მოტყუების ან ძალადობის მსხვერპლი და გვიკავშირდით ცხელ ხაზზე 22 17 52. ჩვენი დახმარება ანონიმურია და უფასო. ძველად მონები ყოველგვარი პირობების გარეშე მუშაობდნენ. Ну гахтабит мона 21 საუკუნეში. უცხოეთში გამგზავრებისას. არენდოთ არავის ბრმად. Ну гахтабит საეჭვო გარიგების მსხვერპლი. არ გადასცეთ სხვას თქვენი პასპორტი. Ну гахтабит мона 21 საუკუნეში. საფრთხე, ტრაფიკინგი, ადამიანებით უკანონო ვაჭრობა. Სიტყვაში საშუალოდ 600. წინადადებაში საშუალოდ 5 სიტყვა. წიგნში საშუალოდ 20,000 წინადადება. ბიბლიოთეკაში დაახლოებით 500,000 წიგნი. ეს ჩვენი საგანძური. დღეს მას შენარჩუნება და გადარჩენა ჭირდება. ინფორმაციის სპეციალისტთა ასოციაცია ცდილობს ახალი ტექნოლოგიები დანერგოს ჩვენს ბიბლიოთეკებში. მასთან არსებული რეგიონალური სასწავლო ცენტრი კავკასია ამის ნათელი მაგალითია. საქართველოს საბიბლიოთეკო ასოციაცია და ინფორმაციის სპეციალისტთა ასოციაცია 1-დან 30 აპრილის ჩათვლით აწყობს საქართველოს ბიბლიოთეკების კვირეულს სახელწოდებით თქვენი ბიბლიოთეკა. საქართველო მე-19 საუკუნე. თერგდალეულებმა მნიშვნელოვანი კვალი დატოვეს საქართველოს ისტორიაში. Დღეს ატლანტიკადალეულები ოკეანის მიღმა მიღებულ ცოდნას სამშობლოს ახმარ. საქართველო 21 საუკუნე.